ბათუმში შავი ზღვის რეგიონული კონფერენცია ადამიანის უფლება კონსტიტუციური დაცვის ფარგლებში გაიხსნა. კონფერენცია საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს ორგანიზებით ტარდება და მასში სხვადასხვა ინსტანციის მოსამართლეები, საქართველოს მთავრობისა და ვენეციის კომისიის წევრები მონაწილეობენ. ქართველ მოსამართლეებთან ერთად კონფერენციაში შავი ზღვის რეგიონის ქვეყნების და დასავლეთ ევროპის მოსამართლეების ჩაერთვებიან. სამართლიანობის თემა და თანასწორობის თემა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სახელმწიფოსთვის და საზოგადოებისთვის. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ საქართველოს მთავრობა იმისათვის, რომ გატარებულმა რეფორმებმა და ქვეყანაში არსებულმა წინსვლამ მოუტანოს მეტი სარგებლობა ჩვენს მოქალაქეებს. მგონია, რომ არის სპეციფიკური საკითხები, რომლებიც რეგიონში დაგროვდა, რომლებიც მოითხოვენ იმას, რომ ჩვენ განვიხილოთ, ერთმანეთს გავზიაროთ გაზე გამოცდილება და შემდგომში გადადგოთ ისეთი ნამიჯები, რომლებიც იქნება დამყარებული საერთაშორისო პრაქტიკასა და გამოცდილებას და რომელიც წარადგენს საქართველოს კონსტიტუციური მართვაწინების გამოთავებას.